ეკონომიკურ პურიერ ცხრასაზე რამდენად ხარისხიანი და ხელმისაწვდომი აქვს ქვეყანაში სამედიცინო მომსახურეობა საერთაშორისო ორგანიზაცია კვლევის შედეგებს აქვეყნებს დასკვნის მიხედვით ექსპერტთა ნაწილი მიიჩნევს რომ მდგომარეობა არ შესრულა ნაწილი კი ამბობს რომ ჯანდაცვის მომსახურება გაუარეს და პესიმისტური პროგნოზები კეთდება მედიკამენტების გაიაფების კუთხითაც საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევის მიხედვით სამედიცინო მომსახურება ბოლო პერიოდში უკეთესობისკენ არ შეცვლილა. კვლევაში 98 ქართველი ექსპერტი იყო ჩართული. კითხვაზე ხედავთ თუ არა სახელმწიფოს მხრიდან ჯანდაცვის მომსახურების გაუმჯობესებას, ყველა მათგანმა უარყოფითად უპასუხა. უმეტესობა ამბობს, რომ ხარისხის კუთხით არაფერი არ შეცვლილა. ეს არის უმეტესობა დაახლოებით 70%. ხოლო ნაწილი იმატა იმ ხალხის რაოდენობამ 20-დან უნიშნულოდ რომელიც ამბობს რომ გაუარეს და ყველაზე საყურადღებო ის ფაქტია რომ 70% ამბობს რომ არ შეცვლილა რაც ალბათ საზოგადოებას ყველაზე მეტად აძლევს იმიტომ რომ საზოგადოება ელის რომ სამედიცინო მომსახურების ხარისხი გაუმჯობესდეს ჯანდაცვაში სახელმწიფო დაფინანსების გაზრდის მიუხედავად ექსპერტების განმარტებით მოლოდინი რომ სამედიცინო მომსახურება კიდე უფრო ხელმისაწვდომი და იაფი გახდებოდა არ გამართლდა. მათი ნაწილი მიიჩნევს რომ დღეს არსებული მდგომარეობით მედიკამენტების გაიაფებაც არ მოხდება. ექსპერტები იძახიან რომ არა აქვთ მოლოდინი, დიდი ნაწილი იძახს, არა აქვთ მოლოდინი რომ მედიკამენტების პასი დაიწევს, ან უფრო ხელმისაწვდომი გახდება. შე არის შემაშფოთებელი ცხადია, თითოეულ მათგანს აინტერესებს და ეს კითხვებიც ჩანს გამოკითხვიდან, რა გზებით ფიქრობს იმ დაპირების შესრულებას ჯანდაცვის სამინისტრო, რომელიც დაპირებას მას გასცა. დასკვნის მიხედვით გაიზარდა ჯანდაცვის რეფორმის მხარდამჭერთა რაოდენობა, მაგრამ ასევე შემცირდა იმ ადამიანთა რიცხვი, ვისაც ჯანდაცვის გაიაფების იმედი ჰქონდა. 20%-ით მოიმატა იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც თვლიან, რომ ბოლო პერიოდში ჯანდაცვაში გატარებული რეფორმები ეფექტურია, თუმცა ამასთანავე მოიკლო იმ ადამიანების რიცხვმა, შემცირდა ესე ვთქვათ, იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც თვლიდნენ, რომ დაეცემოდა ფასები მედიკამენტებზე, უფრო ხელმისაწვდომი გახდებოდა ჯანდაცვა და შესაბამისად სამედიცინო მომსახურებაზეც ფასები უფრო მისაღები იქნებოდა. საერთაშორისო ფონდ კურაციოს კვლევაზე დღეს განმარტება ჯანდაცვის მინისტრმაც გააკეთა. დავით სერგეენკო ამბობს, რომ სამედიცინო მომსახურებაში ჯერ კიდევ ბევრი პრობლემაა. კურაციოს კვლევა მთლიანობაში ძალიან საინტერესო არ და ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვცემთ ჩვენს, თუმცა ხაზს უსვამთ სიტყვას მთლიანობაში. ხაზგასმით წერია, რომ ჯანდაცვის ხარისხი კი არ გაუარესებულა, არამედ ისევ სიტყვას ეხება კვლავ რჩება პრობლემა. რასაც ჩვენ ვაღიარებთ და ეს გაცხადებული გვაქვს დიდი ხნის წინ, ხარისხის კონტროლი ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა. ფონდი კურაციოს კვლევაში სულ 250 ექსპერტი იყო მიწვეული. მონაწილეობა ჯანდაცვის სისტემის კვლევაში მხოლოდ 98-მა სპეციალისტმა მიიღო. ისინი ჯანდაცვის მომსახურების ხარისხს 2013 წლის მეორე ნახევრის პერიოდში დააკვირდნენ.